დაკეტილი საბავშვო ბაღი და საჯარო სკოლა, ეპიდვითარება ლაგოდეხში. ლაგოდეხში კორონავირუსის შემთხვევების რაოდენობა დღესაც გაიზარდა. კოვიდ-19 ქალაქის პირველ ბაღში დადასტურდა, რის გამოც სააღმზრდელო დაწესებულება დაიხურა. კაბლის სკოლაში კი კორონავირუსი მანდატურს გამოუვლინდა. ამის გამო სწავლება ონლაინ რეჟიმზე გადავიდა. რაიონში გავრცელებული კოვიდ-19 არის თუ არა ბრიტანული შტამი, ოფიციალურად ამ დრომდე არ დასტურდება. ბოლო ერთ კვირაში კი ოფიციალური მონაცემებით ლაგოდეხში ვირუსი 130 ადამიანს დაუდგინდა. გასულ წელს ამ მუნიციპალიტეტში კოვიდ-19-ით 1665 ადამიანი დაინფიცირდა, წელს კი 499. ამჟამად ინფიცირების 109 აქტიური შემთხვევა ფიქსირდება. საქართველოში კოვიდ-19-ის დაფიქსირებიდან დღემდე ლაგოდეხში კოვიდით 3 მოქალაქე გარდაიცვალა.